Ხეს ნახეთ მორიგი სიმულაცია, თუმცა როგორც ჩანს სიმულაციასაც ჭირდება ნიჭი და ეს სხვა ძალიან უნიჭო სიმულაცია. რაც შეეხება მის, ასე ვთქვათ, ვიზუალს, არ განსხვავდება იმ კადრებისგან, რომელიც გამოაქვეყნა იუსტიციის სამინისტრომ რამდენიმე დღის წინ და ეს იყო ორი დღით ადრე გადაღებული კადრები. ის არის შერჩევით კვებაზე, რამაც გამოიწვია წონაში კლება და მას აქვს გაკეთებული კუჯის ოპერაცია, რამაც გამოიწვია ასევე წონის კლება. ეს არის ერთადერთი, რასაც ხედავ ჩვენ ამ ვიზუალიდან. დანარჩენი, რაც შეეხება სამედიცინო ჩვენებებს, ეს უნდა იყოს დადასტურებული დიაგნოზი და ვერცერთი დიაგნოზი ვერ გამოაქვეყნებს. ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ არის სალსახა სიმულაცია და ძალიან უნიჭო სიმულაცია, რაც ვიხილეთ მათ შორის დღეს ჩვენ სატელევიზიო ეთერში. Მათ მხარი დაუჭერეს სამ კანდიდატს, ეს იყო აბაშიძე, ბურჯანაძე, ჯანეზაშვილი, როგორც ჩანს. აქედან ჯანეზაშვილმა ვერც კი გაბედა გასაუბრებაზე მისვლა და მე შეგახსენებთ, რომ იგივე ამ ჯანეზაშვილს 10 ქულა დაუწერეს კომპეტენციაში. ადამიანი, რომელიც ვერანაირ კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებს კომპეტენციის ნაცვლში, იღებს 10 ქულას. ყველაფერს უნდა ქონდეს ასეთ დასკვნას ჩვენთვის, ხო? ბუნებრივი აქვს ნულოვანი ფასი, როდესაც ასეთი კანდიდატი კომპეტენციაში იღებს 10 ქულას. რაც შეეხება აბაშიძეს და ბურჯანაძეს, აბაშიძემ მაგალითად იგივე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს უწოდა არაკომპოსტირებადი ნარჩენი. როდესაც ასეთი განცხადების შემდეგ ხარს უჭერ ამ კანდიდატს, გამოდის, რომ ახლა არაკომპოსტირებადი ნარჩენი ხარ და ამას ჩვენ ვერ დავუშვებთ. ამიტომ გამორიცხულია, რომ აბაშიძისთვის ღირსეულ დეპუტატს დაეჭირა მხარი, ხო? უბრალოდ გამორიცხულია. ბურჯანაძეს რაც შეეხება, მე შეგახსენებთ, რომ ის მოწოდებებს არცელებდა მესამე აქციაზე გამოსვლასთან დაკავშირებით. მესამე აქცია იყო მთლიანად პოლიტიზებული, მიზნად ისახავდა წალეკვას, მიზნად ისახავდა მთავრობის გადაყენებას. როდესაც ახალხო დამცველის მოადგილე პირდაპირ არის ჩართული პოლიტიკურ აქციებში, იქ ეთოსინდისიერებაზე არის ლაპარაკი ზედმეტი. ამიტომ საზოგადოება ხედავს თვითონ და მთავარი არგუმენტი, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი რა არის, რომ ჩვენს უკან დგას მილიონი ამორჩეველი. და მილიონი ამორჩეველისთვისა კიდევ უფრო მეტისთვის ეს ადამიანები, ეს ტიპაჟები, აბაშიძე, ბურჯანაძე, ჯანეზაშვილი არიან ორგანულად მიუღებელი. ჩვენ ხო პატივი უნდა ვცეთ პირველ რიგში ჩვენს ამომრჩევას, მილიონ ამომრჩევას, რომლისთვისაც ორგანულად მიუღებელია ის ტიპაჟი, რომელსაც განასახიერებს აბაშიძე, ბურჯანაძე, ჯანეზაშვილი ან რომელიმე სხვა. ჩვენ უნდა ავირჩიოთ ისეთი სახალხო დამცველი, რომელიც იქნება ისაღები მათ შორის ჩვენი მილიონი ამომრჩევლისთვის. Da კეთილი ინებონ, შემოგთავაზონ ისეთი კანდიდატების ხარდაჭერა, რომელიც მისაღები იქნება პირველ რიგში ჩვენი მილიონი ამომრჩევლისთვის. Ამის შემდეგ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ნებისმიერი კანდიდატის ხარდაჭერა. Მე ახალი სახალხო დამცველის პერსპექტივას თქვა, რომ საგანგებო პოზიციაზე შეიძლება იყოს. Ну, კონსენსუსის პრინციპი რა არის? Რომ კანდიდატი უნდა იყოს მისაღები ორივე მხარისთვის. კონსენსუსი არ არის ის, როდესაც ოპოზიციას უნდა ვიღაც და შენ გინდა თუ არა მხარი უნდა დაუჭერო. კონსენსუსი ნიშნავს იმას, რომ ვიღაც კანდიდატი არის მისაღები ორივე მხარისთვის თანაბრად. ჩვენ შესაბამისად გავაგრძელებთ კონსულტაციებს, იმედია მოხერხდება კონსენსუსის მიღწევა თებერვლისთვის, იანვარში გვაქვს დრო კიდევ ერთი თვე და ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ კონსენსუსი იყოს მიღწეული. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება მარტივი, იქნება რთული, მაგრამ ჩვენი მხრიდან არ დავიშორებთ ძალისხმევას იმისათვის, რომ მოახერხოთ კონსენსუსი სახალხო დამცველის საბჭოში. მე ვერ გეტყვი, ჩვენ არც ვართ ჩართული ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განწესებაში, ეს არის პრეზიდენტის ეროვნული ბანკის საბჭოს და პრეზიდენტის პრეროგატივა. აქედან გამომდინარე, ჩვენგან სწორიც არ იქნება ამასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება. მიხეილ ზელიაშვილის მხარდამჭერები ფართომასშტაბიან აქციებს აანონსებენ იმის ფონზე, რაც იხილეს დღეს სასამართლო პროცესზე. მისი რესურსი აქვს ოპოზიციას რამდენად მოსალოდნელი.
Ну реалурат акции шадарების რესურსი არ აქვს, ახლა არიან ფლიანად კონცენტრირებული ვადამდელ არჩევნებზე, რომელიც სტარდება ნაციონალურ მოძრაობაში, ალბათ გააგრძელებენ შოვების დადგმას იმისათვის, რომ ერთმა და მეორე მხარემ მოიპოვოს უპირატესობა შიდა პარტიულ კონკურენციაში. ეს პირდაპირი ტექსტიც საუბრობდნენ კონკრეტული ადამიანები, მათ შორის სხვათა შორის გაცხადებული ჟურნალისტები სამოქალაქო დაპირისპირებას. ეს სიტყვები ახსენეს არაერთ გზის. Ну, ეს პირდაპირ მიუთითებს იმასე, რომ მათთვის არაფერს ნიშნავს ევროკავშირის პირველივე რეკომენდაცია, რომელიც გულისხმობს გაცხადებულ დეპოლარიზაციას. რა თქმა უნდა, არავითარი სამოქალაქო დაპირისპირების და მეორე ფრონტის გაჩაღების რესურსი ამ ადამიანებს არ აქვთ, ამისას ვერ მიაღწევენ. ამის დიდი სურვილი აქვთ. მაგრამ მათთვის ეს არის მიუღწეველი იმისა. ერთადერთი, რასაც შეიძლება მიაღწიონ მელიამ და ხაბიშულმა, ეს არის არჩევნების მოგება ნაციონალურ მოძრაობაში. რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე ყველა მათი განცხადება არის განკუთვნილი შიდა პარტიული მოხმარებისთვის, იმისათვის, რომ მოიპოვონ საკუთარი რადიკალური, ასე ვთქვათ, აქტივის წევრების მხარდაჭერა, ამიტომ კონკურენციაში შედიან ამ ფორმით ერთმანეთთან. ყველა სწოროს მაქსიმალურად რადიკალური განცხადებით გამოდის, მაგრამ ამით საბოლოო ჯამში ისინი წვევენ ნიჰილის პირველ რიგში ნაცმოძრაობის შიგნით. რატომ? იმიტომ რომ უკვე მეათე პირდებიან მათ სამოქალაქო დაპირისპირებას, ხელისუფლების დამხობას, ათასობედურებას და ვერც ერთხელ არ შეუსრულეს ეს დაპირება. აქედან გამომდინარე არ ამგონია, რომ მათ რაიმე მოგება მოუტანოს ასეთმა რადიკალურმა განცხადებამ. კითხვაზე, როგორ შეიძლება მოაწყოს ადამიანმა უნიჭო სიმულაცია?